წარმოგიდგეთ მსოფლიოს 20 საუკეთესო არმიას 2021 წლის ოფიციალური რეიტინგის მიხედვით. მე-20 ადგილი ისრაელი. Აქტიური ჯარისკაცი 170000 ერთეული. ტანკი 1650 ერთეული. საბრძოლო თვითმფრინავი 595 ერთეული. საბრძოლო გემი 65 ერთეული. მე-19 ადგილი ავსტრალია. აქტიური პერსონალი 60000 ჯარისკაცი. ტანკი 49 ერთეული. საბრძოლო თვითმფრინავი 425 ერთეული. საბრძოლო გემი 48 ერთეული. მე-18 ადგილი ესპანეთი. აქტიური პერსონალი 125000 ჯარისკაცი. ტანკი 327 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 519 ერთეული. საბრძოლო გემი 77 ერთეული. მე-17 ადგილი საუდის არაბეთი. აქტიური პერსონალი 480000 ჯარისკაცი. ტანკი 1062 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 899 ერთეული. საბრძოლო გემი 55 ერთეული. მე-16 ადგილი ინდონეზია. აქტიური პერსონალი 400000 ჯარისკაცი. ტანკი 322 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 458 ერთეული. სამხედრო გემი 282 ერთეული. მე-15 ადგილი გერმანია. აქტიური პერსონალი 185000 ჯარისკაცი. ტანკი 244 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 701 ერთეული. სამხედრო გემი 80 ერთეული. მე-14 ადგილი ირანი. აქტიური პერსონალი 525000 ჯარისკაცი. ტანკი 3709 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 516 ერთეული. სამხედრო გემი 398 ერთეული. მე-13 ადგილი ეგვიპტე. აქტიური პერსონალი 450000 ჯარისკაცი. ტანკი 3735 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 1053 ერთეული. სამხედრო გემი 316 ერთეული. მე-12 ადგილი იტალია. აქტიური პერსონალი 175000 ჯარისკაცი. ტანკი 200 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 876 ერთეული. სამხედრო გემი 249 ერთეული. მე-11 ადგილი თურქეთი. აქტიური პერსონალი 345000 ჯარისკაცი. ტანკი 3045 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 1056 ერთეული. სამხედრო გემი 159 ერთეული. მე-10 ადგილი პაკისტანი. აქტიური პერსონალი 644000 ჯარისკაცი. ტანკი 2680 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 1364 ერთეული. სამხედრო გემი 100 ერთეული. მე-9 ადგილი ბრაზილია. აქტიური პერსონალი 324500 ჯარისკაცი. ტანკი 429 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 666 ერთეული. სამხედრო გემი 112 ერთეული. მე-8 ადგილი გაერთიანებული სამეფო დიდი ბრიტანეთი. აქტიური პერსონალი 195000 ჯარისკაცი. ტანკი 109 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 728 ერთეული. სამხედრო გემი 88 ერთეული. მე-7 ადგილი საფრანგეთი. აქტიური პერსონალი 270000 ჯარისკაცი. ტანკი 406 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 1057 ერთეული. სამხედრო გემი 180 ერთეული.
მეექვსე ადგილი სამხრეთ კორეა. აქტიური პერსონალი 600000 ჯარისკაცი. ტანკი 2600 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 1585 ერთეული. სამხედრო გემი 224 ერთეული. მეხუთე ადგილი იაპონია. აქტიური პერსონალი 250000 ჯარისკაცი. ტანკი 1004 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 1480 ერთეული. სამხედრო გემი 155 ერთეული. მეოთხე ადგილი ინდოეთი. აქტიური პერსონალი 1,455,000 ჯარისკაცი. ტანკი 4,730 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 2,119 ერთეული. სამხედრო გემი 285 ერთეული. მესამე ადგილი ჩინეთი. აქტიური პერსონალი 2,195,000 ჯარისკაცი. ტანკი 4,750 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 3,260 ერთეული. სამხედრო გემი 777 ერთეული. მეორე ადგილი რუსეთი. აქტიური პერსონალი 1,014,000 ერთეული. ტანკი 13,000 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 4,144 ერთეული. სამხედრო გემი 603 ერთეული. პირველი ადგილი შეერთებული შტატები. აქტიური პერსონალი 1,400,000 ჯარისკაცი. ტანკი 6,100 ერთეული. სამხედრო თვითმფრინავი 13,233 ერთეული. სამხედრო გემი 490 ერთეული. მადლობა ყველას ყურადღებისათვის. თუ თქვენთვის საინტერესო იყო ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხები YouTube-ზე და Facebook-ზე. მე კი შევეცდები მომავალში დავდო საინტერესო ვიდეოები მსოფლიოში განვითარებულ სხვადასხვა მოვლენებზე, სამხედრო, გეოპოლიტიკურ თუ პოლიტიკურ ცვლილებებზე. გამოიწერეთ ჩემი არხი, დაელოდეთ მომავლის სიახლეებს.